Van Gogh, Isaac Newton, Mozart, Bill Gates, Bob Dylan და Woody Allen. Ეს ადამიანები ცნობილი აუტისტები იყვნენ და არიან და ეს მათი არასრული ჩამონათვალია. Მინდა გითხრათ რომ ზოგადად 2 აპრილი უკვე 7 წელი არის რაც აუტიზმის მიმართ ცნობიერების ამაღლების საერთაშორისო დღედ გამოცხადდა და მსოფლიოში უამრავი ღონისძიება ეწყობა ამ თემასთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენს ქართველები ნონელო ვუერთდებით. Მე მგონი რომ რაღაცა წინ გადადგმული ნაბიჯები გვაქვს. Და თბილისშიც იგეგმება არაერთი ღონისძიება სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით. Მე მინდა რომ ყველა საზოგადოება უფრო მეტად იყოს ჩართული სწორედ ამ პროცესში და იმედი დავიტოვოთ რომ სულ მალე დადგება ის დრო, როდესაც განსხვავებულს არა თუ გავრიყავთ, არამედ აღვქვამთ როგორც საზოგადოების სრულუფლებიან წევრს. Რაღაცა რთული პროცესია, ხანგრძლივი ალბათ, მაგრამ დაძრულია. მთავარია, მე მგონი რომ ცოტა უფრო აქტიურად უნდა ვიყოთ ყველა ჩართულები, აი სწორედ ამ სტიგმის წინააღმდეგ ბრძოლაში. მაყურებელი ალბათ მიხვდა, რომ დღეს ოთხშაბათია და პაატა ჩვენი თანაწამყვანია. Sfata shuris meatri saiubilo gadatsema aris tavi da chemtvis meatri ragatsa 10 iseti mingru da agvelishna iseti mera agvelishna iseti saintereso stumari qos rom faktobriot gamodis rom aghnishnav tam saiubilo tarikhis nandilat zalyan saintereso stumari qos dges მივესალმები ჩვენს ციგნიერ ტელემაყურებელს და ვეტყვი მათ რომ ჩვენ გვაქვს დღეს ისეთი მნიშვნელოვანი თემა როგორიცაა ტაბუ ლიტერატურაში, რაზეც ვისაუბრებთ ანონსის შემდეგ. მანამდე ნახოთ ანონსი და დაწვრილებით განვიხილოთ ეს ყველაფერი. თანამედროვე ქართველი მწერლის ინგლისურ ენაზე დაწერილი რომანი და ნაწარმოები, რომელიც მის შემოქმედებაში ყველაზე ხმაურიანი აღმოჩნდა. ზურაბ ქარუმიძე ჩვენ სტუდიაში. Როგორ ვაქციოთ მოსაწყენი სტატისტიკა და დოკუმენტები გასაგებდა ადვილად აღქმად ვიზუალურ მასალად და როგორ გავაფერადოთ ინფორმაცია? მონაცემთა ჟურნალისტიკა, ახალი ეპოქა მედიაში. Როგორ დავანებოთ თავი სიგარეტს და როგორ დავიკლოთ 17 წონა ჰიპნოზის საშუალებით? რა უნდა ვიცოდეთ საკუთარი ორგანიზმისა და გარემოზე მოქმედების შესახებ? გერმანიაში მოღვაწე ქართველი ფსიქოლოგის რჩევები სპეციალურად შუადღის მაყურებლისთვის. კეთილ სოფელი, საქველმოქმედო პროექტი, რომელშიც მთელი საქართველო უნდა ჩაერთოს. პროექტის ავტორები: პოეტი მებაღე და ნიკოლ შოუ ჩვენ სტუდიაში. როგორ დაიწყო ქეთი ფარესაშვილის სამბა და როგორ გრძელდება დღეს? ნახეთ რამდენიმე წუთში ჩვენს ეთერში. ახლა კი პაატას ვუსმენთ. გიბრუნდებით სტუდიაში, გიბრუნდებით წიგნებით, რომელსაც წარმოგიდგენთ აუცილებლად მანამდე თემის შესახებ. მოკლედ, ჩვენ დაახლოებით მსგავსი თემა გვქონდა, როდესაც ცენზურაზე ვსაუბრობდით, თუმცა არსებითი განსხვავება არსებობს, იმიტომ რომ ცენზურა ეს უფრო ისეთი ყოფითი მომენტი არის, პოლიტიკური მომენტი ძალიან ხშირად. ტაბუ ეს არის ისეთი ღრმა ფენომენი, კულტურული ფენომენი, რომელიც ძალიან ღრმა შრეებზე, ჩვენი ცნობიერების ძალიან ღრმა შრეებზე მუშაობს და ახდენს ზემოქმედებას, ასე რომ არსებითი სხვაობა არის ამ შემთხვევაში. წარმოგიდგენთ ისეთ წიგნებს, რომლებიც გარკვეულ ტაბუებს ეხებიან და რაც უნდა გასაკვირი იყოს, უნდა წარმოვადგინო პირველი წიგნი ჯანი როდარის ზღაპრები. ეს არის საინტერესო წიგნი, რომლის ორმაგად წაკითხვა შეიძლება ქეთი. ესე იგი, ბავშვებისთვის ეს არის თავშესაქცევი, სათავგადასავლო ლიტერატურა, უფროსებისთვის, მოზარდებისთვის კი ეს არის პოლიტიკური ზღაპრები, ასე ვთქვათ, პოლიტიკური შეთქმულების თეორიებიც კი არის ძალიან ხშირად. თუ როგორ ებრძვის სისტემა, როგორ ახშობს სისტემა ადამიანში ინდივიდის ინდივიდუალურ თვისებებს, ასე ვთქვათ. ასე რომ საკუთრებული წიგნია ყველა სხვადასხვა ასაკის ადამიანის სხვადასხვანაირად აღიქვამს. კი, აბსოლუტურად უნივერსალური წიგნი არის და ძალიან მიყვარდა ეს ბავშვობიდან. ამას აქ არის ჯელსონ ცრუპენტელების ქვეყანაში და ახლა ჩვენს პროდიუსერს თამარ ბაბუაძეს ვესაუბრებოდი ზუსტად, რომ ცრუპენტელა ესეთ კნინობით ალერსობითი სიტყვა არის, რომელიც ცოტა დადებითადგან გაწყობს და მე მგონია უნდა იყოს ცრუთა ქვეყანაში, ცრუ ისეთი აგრესიული და პირდაპირ სიტყვა არის. ხო, ცრუპენტელა ისეთი ტიური ადრე იყო. ან ცრუობ და თან რაღაც საყვარელი ხარ. ცრუპენტელა. ასე რომ გირჩევთ ბავშვებსაც და მოზარდებსაც და მოზრდილებსაც, ზრდასრულებსაც, ყველას ამ არაჩვეულებრივ ავტორს ჯანი როდარის.
და მეორე ციგნი ეს არის ჯორჯ ორველის პატივი კატალონიას. Aha, Orwell, ყველასთვის არის ცნობილი მთელ მსოფლიოში, ორი მნიშვნელოვანი წიგნი, ცხოველთა ფერმა და 1984, ორივე ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი არის, თუმცა არც ეს არის ხელწამოსაკრავი წიგნი, არც ეს კერა, ეს არის ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი წიგნი. ძალიან საინტერესო. კი, გრძელდება ორუელის კონსპირაციული თეორიები, შეთქმულების თეორიები და დარტყმა პოლიტიკურ კლასზე, პოლიტიკურ ძალაუფლების მქონე ადამიანებზე და ძალაუფლების კლუბის კონე სტრუქტურებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და რაშიც ორუელი, ასე ვთქვათ, ფრიად დახელოვნებული არის. სტუდიის გარეთ. ორუელთან კარგი არის ეს ხმაური, სიმბოლური არის პრინციპში. ეს არის ომის სისასტიკის შესახებ წიგნი, სადაც მართლა ძალიან ნატურალისტურად არის აღწერილი ეს ომის სიტუაციები, უხეშად რომ ვთქვათ და ადამიანი თუ როგორ ითრგუნება ადამიანი ამ ომის შედეგად და მაგრამ საბოლოოდ ფინალი არის ოპტიმიستური ადამიანი თავისი ღირსებით, პატივით, სამართლიანობით და სიმართლით იმარჯვებს საბოლოოდ, რაც კარგი არის. კარგი იქნებოდა რომ ხშირად იყოს ასე. ასე. და ახლა წარმოვადგენთ მელია ტულეფია ფოქსტროტ. ეს არის მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო ქართველი ავტორის ზურაბ ქარომიძის წიგნი მელია ფოქსტროტ, რომელიც სხვადასხვის ბოლო დროს სკანდალის მიზეზი გახდა და ხმაური გამოიწვია ამ წიგნმა, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ ეს არის კაპიტობი გაზარდა მე მგონია. კაპიტობი მე როგორც ვთქვი, საერთოდ აღარ არის უკვე მაღაზიებში, რაც კარგი არის ლიტერატურისთვის, თუმცა ცუდია ის, რომ ზოგჯერ ლიტერატურა ძალიან სწორხაზო უნდა და ბანალურად გვესმის ხოლმე და უშუალოდ მეტაფორულ აზროვნებას რაღაც ძალიან პირდაპირ ვიღებთ. არაუშავს, ეს წიგნი არის მნიშვნელოვანი წიგნი, რომელიც ასახავს მეოცე საუკუნის 20-იანი წლების პერიპეტიებს, მოდერნულ პერიოდს, ცისფერ ყანწელების, გრიგოლ რობაქიძის და აი ამ სტილების თამაშით არაჩვეულებრივ მოზაიკურ სურათს ქმნის ავტორი და ყველა ვურჩევ რომ წაიკითხოს ეს წიგნი და მიიღოს ძალიან დიდი სიამოვნება, იმიტომ რომ აქ არის ისეთი მომენტები, რომელიც დღესაც კი მუშაობს, ის არქაული რიტუალები, ამ რიტუალებმა გამოიწვია სხვათაშორის ეს ხმაური. არქაული რიტუალები არაჩვეულებრივად არის აქ აღწერილი და ასე ვთქვათ გადამუშავებული. შემდეგი წიგნი, უცებ გადავიდეთ, ეს არის ასევე ზურაბ ქარუმიძის დაგნი ორე ლავფისტ, დაგნი ანუ სიყვარულის ნადიმი, ინგლისურად არის ეს წიგნი დაწერილი. სხვათაშორის საინტერესოა, ეს ნათარგმნი კი არ არის ინგლისურად, დაწერილია ინგლისურად ორიგინალი, კი ბატონო, ზურაბ ქარუმიძე ინგლისურად ვიდაწერა. ძალიან ცოტა არის. ინგლისურად არ გამიგია, გერმანულად, გივი მარგელაშვილი ასევე გერმანულად, მეტი არ მახსოვს, მე მგონი მეტი არ წყოფილა და აგერ ზურაბ ქარუმიძე რომელიც ამჯერად უკვე ინგლისურად დაწერა და ამასობაში ჩვენ ზურაბი მოგესალმებით. ლუკა, შენ თუ კიდე აქ დაჯექა ზურაბ დავუთმოთ, დაგზანდით. დაგზანდით. აგერ ჩვენ საუბრობდით ბოლოს წარვადგინეთ თქვენი წიგნი, რომელიც ინგლისურ ენაზე არის შესრულებული. რატომ ეს ინგლისური ენა? აა, რა ვიცი, ზოგჯერ კაც სიგიჟე უფლება ისე და რაღაც არალოგიკურ ქმედებას იწყებს და მე საერთი 10-20 წლის წინ მომინდა უცებ ინგლისურად წიგნის დაწერა, იმიტომ რომ ინგლისურ ენასთან აიხნის ურთიერთობა მაქვს, შეიძლება ითქვა საბავშვო ბაღიდან მოყოლებული. შემდეგ ხელობითაც ინგლისური ენის და ლიტერატურის სპეციალისტი ვარ და დისერტაციითაც. დისერტაცია მაქვს დაცული მე-17 საუკუნის ინგლისურ პოეზიაზე და ძალიან მიყვარს ეს ენა და ერთი სხვრივ წმინდა ესეთი რაღაც ადამიანური, ასე ვთქვათ, გაჯიბრება იყო საკუთარ თავთან. აი, მაინტერესებდა, შევძლებდი თუ არა იმ ცოდნით, რაც მე მაქვს, რომელიც ძირთად მაინც ლიტერატურულ ტექსტებიდან აღებული ცოდნა, თუმცა რა თქმა უნდა სოციალური სალაპარაკო ენის კაი გამოცდილებაც მაქვს. აი, გამოვიდოდა თუ არა, ასე ვთქვათ, აქედან რამე ის რაც შეიძლება წაკითხვადი ყოფილიყო. თან მქონდა პრეცედენტები იმ ავტორებისა, ეგრეთ წოდებული ეგზოფონი ავტორებისა, რომლებიც უცხო ენაზე წერენ
მათვის უცხოენაზე. არ მინა დავა სახელოვის გვარები და სახელები, ძალიან დიდი გვარები ლიტერატურაში და არიან ქართველებიც. მეკალეზურებ, ეს წიგნი გავიდა საქართველოს ფარგლებს გარეთ? ეს წიგნი საქართველოს ფარგლებს გარეთ გავიდა ორჯერ. გავიდა პირველად 2012 წელს, როცა წარდგენილი იყო დუბლინის საერთაშორისო ლიტერატურული პრემიაზე და გავიდა ლონგლისში მოხდა. ასევე დიდი პატივი იყო ჩემთვის ისეთი ავტორების გვერდით ყოფნა, რომლებიც იმ ლონგლისში იყვნენ, თუმცა კეი კარუმიძე კეიტი იწერება, ჩემს შემდეგ კეი, ანუ კინგ სტივენ. ძალიან მნიშვნელოვანი. უმბერტო ეკო, ველბეკი, ჰარუკი მურაკამი, ესენი ყველგან იქნენ. შორტლისტში ვერ მოხვდა, მაგრამ უკვე ლონგლისტში გასვლა დიდი. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი მწერლის ოცნება არის ასეთი მწერლობის გვერდით. წელს ლაშა ბუღადა დადგენილი. წარმატებები ლაშასაც. მოდი მთავარ თემაზე გადავიდეთ, ის რაც ბოლო პერიოდში სკანდალის მიზეზი გახდა. მე მახსოვს, უფრო სწორედ გამახსენა ჩვენმა პროდიუსერმა, რომ 2011 წელს თქვენ გამოაქვეყნეთ თქვენს Facebook გვერდზე ამ წიგნის ყდა, მელია ტულეფიას გულისხმობ და მოყვა ამას ძალიან დიდი გამოხმაურება, მოლოცვები და ბოლოს უკვე ერთ-ერთი მკითხველის უკვე წაკითხულის შემდეგ აი ესეთი შეფასება. საოცრად ნებიანია თქვენი სვანეთი და უშკული, თან ნატიფი და თანაც ცეცხლოვანი, მათრობელა, მომწონს ძალიან. და ამაზე იყო თქვენი პასუხი, რომ მე იმედი მაქვს, რომ სვანებს მოეწონებათო. მართლა ქონდათ გულწრფელად იმედი, რომ სწორად გაიგებდნენ სვანები ამას? რა თქმა უნდა, აბსოლუტურად გულწრფელად ქონდა იმედი და ვინც თავი დროზე წაიკითხა, მათ შორის სვანებმაც ძალიან კარგი გამოხმაურება იყო. ხოშურში მე არაერთ სვანს ვიცნობ, რომელიც ძალიან დადებითად არის ამ წიგნის მიმართ განწყობილი. ამ წიგნში იმდენი სიყვარულია ჩადებული სვანეთისადმი. თუ მე მართლა ძალიან მიყვარს ეს კუთხე, 20 წლის ვიყავი პირველად რომ ავე იქ, ეს არის 77 წელი, ძალიან დიდი ხნის წინანდელი ამბავი. ეს დაიწყო ალპინიზმით, მაგრამ შემდეგ უკვე ძალიან დიდი დაინტერესება ეთნოგრაფიით, ხატწერით, ფრესკებით, სიმღერით, ну, საერთოდ ფოლკლორით. გასაოცარი მხარეა. შეიძლება ითქვას, რომ მთელ ჩემს ესთეტიკურ ხედვაზე ანეთმა მაშინ მოახდინა გადამწყვეტი მნიშვნელობა. და ბატონო ზურა, რამ გამოიწვია ხელოვნურად ბუდიში პატარო გაწყვეტილება? რამ გამოიწვია ახლა აი ამ თემის გაცოცხლება? ხო, მითუმეტეს ეს ჯავახიშვილთან აღწერილია, სერგი მაგალათიასთან აღწერილია. და მე რამდენადაც ვიცი და რამდენადაც თვალი გადავავლე, თითქმის ერთიერთშია ეს ტრადიცია და ეს რიტუალი გადმოღებული თქვენთანაც, უბრალოდ ეს არის თქვენი ხელწერა. ანუ აქ არაფერი არ არის თითქმის შეცვლილი. და ამ წლის შემდეგ რამ გამოიწვია ეს? ა ვერ გეტყვით აქ რა პოლიტიკური სარჩული უდევს ამას ყველაფერს, ეს სკანდალი რატო აგორდა, რატო აღიქვეს ეს ყველაფერი ასე არაადეკვატურად? Ну ალბათ ვიღაცებს ტექსტთან ურთიერთობის პრობლემა აქვს ალბათ. მე თავისთავად ეს რიტუალი არ არის, ესე იგი, პლანუცნობი, ეს რიტუალი ჯერ ერთი გავრცელებულია სხვა კულტურებშიც. მეორე ცეთ ეს არის სიმბოლური ქმედება, ნაყოფიერების ასე თქვათ რიტუალი, რომელიც ძალიან სიმბოლურ ქმედებას ემყარება, თუ რიტუალები ასეთებია. და ამაში მე ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავ. უბრალოდ იწება სიზმრით ეს რომანი, საკმაოდ ექსცენტრიკული პერსონაჟის, ნუ თავი გმირია რომანის, შაქრო გარმენის, ცოტა ტრაგიკული, ცოტა კომიკური, ესეთი წავისებული სიურეალისტური ხედვით და აღწერილია ეს რიტუალი მეტი არაფერი. ეს რიტუალი რეალურად არის გარკვეულ ტაბუებთან, ხო, როგორც ყველა არქაული რიტუალი და დამყარებული არის გარკვეულ ტაბუებს, ხო? როგორ მუშაობს ტაბუ ზოგადად? თქვენ ეს თემა ნორმად გაქვთ შესწავლილი? ტაბუ არ ყოფილიყო, კულტურა არ იქნებოდა, ხო? რაღაც არ დაგვარ არ ყოფილიყო. ანუ ტაბუს შედეგად აი ეს დესტრუქციული თუ აგრესიული ინსტინქტები გადადის უკვე კრეატიულ მოქმედებაში, გადადის კრეატიულ, ასე ვთქვათ, სახეებში, ფორმებში, იქნება ნარატივები, იქნება ლეგენდები, მითები და ასე შემდეგ. ტაბუს გარეშე კულტურა არ არის, ტაბუ რომ მოიქცეს, კულტურა არ იქნება, რა თქმა უნდა. ესეც ყველაფერი, რა თქმა უნდა, რაღაცნაირი ტაბუს მოგზმოდია. აქ კიდე ერთი პრეტენზია წამომიყენეს, აქ აღწერილია სხვა რიტუალიდან ერთი ეპიზოდი, სადაც რიტუალის დროს ასეთ რამეს აკეთებენ: ფუი ლამარია ამბობენ, ფუი ლამარია. ეს ფუი ლამარია არ ნიშნავს ფუის დღემანდელი გაგებით, შეურაცხყოფის ნიშნით. არამედ ეს ფუი, ანუ ნერწყვთან დაკავშირებული ქმედება, ასევე ნაყოფიერების ერთ-ერთი ესე იგი წამახალისებელი და ბიზგის მიმცემი ქმედებაა.
simbolurile ამხატოლებს. Ადამ ადამიანის მითოლოგიური აზროვნება ძალიან რთული ფენომენია, ხო, უზარმაზარი ავტორები წერდნენ ამაზე ყველაფერს. Და იქ ძალიან ხშირად ძალიან პარადოქსული და უჩვეულო ქმედებებია წარმოჩენილი, რომელსაც დღეს პირდაპირ ზედაპირულად თუ წაიკითხავ, რა თქმა უნდა შეურაცხყოფელად ხდება, მაგრამ იმეორებ, ეს რიტუალები ყველაფერი, აი ეს თუნდაც რიტუალური შელოცვები და ფორმულები. Გინებაც კი ai dreș răsăt gineba cu ea, pirda pirda mișnul obiț, ho, am asta ritualuri care armăm avulobă. Este snag o fiere bici rituali din modis. Da, ai am signific am o tcun titk mișcul la cartul imțerul, dar gădicat cu erci dar am arto cartul imțerul, bici să zic atât bici zâlian, scuad scuad penis dar nu mă tcun lins, ho, maciolis regisor, bici mhatur bici da se șemdeg, da, sau probnero, șeizul baiesi, os gargoli sahis cenzura, literatura zero de sat canon de beli Înțeleg, mă angoni ar aseti asei jos realura situația. Ara, mă atașe că tu am îndată canva pentru pro. Îi coas cenzurism stelo ba. Ara, atunci am dar nai cenzurism stelo ba este. Ara, risi este aris, o să iei. Ძალიან ეს გულუბრყვილო რეაქცია იმაზე, რაც დაიწერა ასავალ დასავალში, რომელიც მიზანმიმართულად ახდენდა, ასე ვთქვათ, იმას ქმნიდა იმას, ასე ვთქვია, ცილის წამება. Ეს დღეები სულ დონბაზილიოს არია მიდრიალებს როსინის სევილიელი დალაქიდან ძალიან ცნობილი არია, სწორედ ცილის წამებაზეა და აღწერილია ძალიან კარგად ცილის წამების მოქმედება, რომელიც თანდათან იწყება და მერე ფეთქდება როგორც ბომბი. Აი, არის ზუსტად. Მე უბრალოდ მურჩევდი კანონმდებელ კაცს canonul șe mukmets ro upro uradgebit moekidos ragatsa tekst, imito tekstebze mushaoba misi ushvalo kompetencia da profesia da vigatsis mier ragatsnaerat damakhinjebulat ara adekvaturat amoghebul tekstebze upro sirmiseulat miudges am tekstebze da godit amsomi ai am procesma soret zalyan dadebiti shedege gamoigo imito rom tundas im kotkhit ro gaqedebe kho gaqedebis kho mara icit ra me mzerali gatsi var da sua mikharia ro literaturi politikuri raga skandalis gamo gaqta es igni es populyaruli me mirchomia ro man tsvina modi daubrundet ise literaturul mkhares tken khshirad mimartavt me 20 saukunis 20 an tslebshi gavtserebul stilebs da am stilebis gadatamashebas da raga თქვენი სათქმელისთვის სათქმელის ამ ფორმაში მომწყდებას თუ შეიძლება ბჭყალებში ითქვას. რატომ არის ეს პერიოდი თქვენთვის მნიშვნელოვანი? ეს პერიოდი ჩემთვის მნიშვნელოვანია ჯერ ერთი იმიტომ, რომ რომანის მოქმედება ხდება 1926 წელს. ეს რეალური ისტორია. ჯერ ერთი, მეორე ერთი, მე ახალგაზრდობიდან, სტუდენტობიდანვე ძალიან მიყვარს ეს ეპოქა. ეს უმნიშვნელოვანესი ეპოქაა ქართული ხელოვნებისა და კულტურისათვის. Am dros, საქართველოს შეიძლება ითქვას იყო ევროპის ნაწილი, თავისი კულტურული დონით და თავისი მოდერნისტული ხელოვნებით და ავანგარდის დონით. Კი, პერიფერიაზე ვიყავით, მაინც აქეთ, მაგრამ ზუსტად ისეთივე ხარისხის და ისეთივე დონის ავანგარდი და მოდერნისტული ხელოვნება ჰქონდა, როგორიც ეს იყო ევროპაში და რუსეთში. ეს გარდა ყველაფრისა, გარდა ამისა, ასევე მნიშვნელოვანი იყო სოციალურ-პოლიტიკურადაც. თავისუფლების თავისუფლების აღმა ჰქონდა ხალხს, თავისუფლების კულტურა ჰქონდა ხალხს. ქართული საზოგადოება იმდროინდელი კონფლიქტში არ შედიოდა იმდროინდელ მოდერნისტებთან და ავანგარდისტებთან. Სხვა ქვეყნებში, სხვა შეჭეს ეს კონფლიქტი უფრო იყო. იტალიაში მათ შორის. ბატონო, იტალიაში ძალიან ძლიერი, რუსეთში. საქართველოში ეს არის ზოგადად ქართული ხასიათისთვისება. Пирикит აი ქიმერიონში, კაფე ქიმერიონში ერთად იყვნენ ესენი ყველგანი. ის კონფლიქტი, რომელიც იყო დაუშვა სიმბოლისტებსა და ფუტურისტებს შორის, თავისი განზღვაგინებით და ყველაფრით, ხო? ისიც კი საბოლოო ჯამში რაღაცნაირად ბალანსდებოდა და ჰარმონიაში მოდიოდა, ალბათ ისევ და ისევ ქართული ესთეტიზმის გამო, არ ვიცი, რომ ეს ყველაფერს სილოს მაინც ჰარმონიაში მოაქციოს. აქ სიმბოლურად ეს გამოხატულიც კი არის თეთრი გიორგი, ეს არის ცისფერყანწელების იმ გიორობა კიძისათვის ამ მნიშვნელოვანი სიმბოლო, შავი კვადრატი კუბო ფუტურისტებისა და აქ არის თეთრი გიორგი შავ კვადრატზე. Da, a სახელით თეთრისა გიორგისა, შავისა კვადრატისა და სიყვარულის ღვინისა. Აი ესე ერთიანდება ეს დაპირისპირებულები
ertmanetchi. Saucari epoka iqo, es epoka vimeoreb ro gagzelebuli iqo, kidi 20 tseli mains, aiset estetikur da politikur tavisuflebashi ro etskhobla sakartvelos. Ekhla albat Baltiispiretis kveqnebivit viknebodit, an Portugaliasavit. Chveniri iknebota. Samtsukharo dardaksa. Borotsas zlia ketilman arseba misi jazia, es aris tkveni, ase vtkvat gadatamash. Napad ekh Rustaveli sheurazqopats ar damarbro. Pirikit. A visaubs jazis khovlebaze ro es tsigni gaxta Sabas mflobeli tavis dros da vits ro gansakutrebuli სიყვარული გაკავშირებთ ჯაზისადმი. ხო. ჯაზისადმიც. კი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სიყვარული მაკავშირებს, იმდენად დიდი, რომ ავიღე და თავი გავიგიჟე და თითქმის ორი წელი ვიჯექი და ყვებოდი ჯაზის ამბავს თავიდან ბოლომდე, ანუ დასაბამიდან აი აქამომდე, ამ დღემდე, ამ სტილების განვითარებას, მის ეტაპების მონაცვლეობას, თვითონ შემსრულებლებს ჯაზის შემქმნელების პორტრეტებზე მუშაობდი და რაც ყველაზე საინტერესო და ამავდროულად რთული იყო, თვითონ ჯაზური კომპოზიციების, აი ამ სულად აბსტრაქტული რაღაც მატერიის სიტყვებში მუხელთებას ვცდილობდი და სიტყვით გადმოცემა. რომელი პერიოდი არის თქვენთვის ყველაზე საინტერესო ჯაზი? ჩემთვის ჯაზი ყველაზე საინტერესოა 20 წლის პერიოდი, 20 წლიანი მონაკვეთი, ეს არის 40-იანი წლების დასაწყისი. როდესაც ყალიბდება ბიბოპი, როდესაც დიდი რევოლუცია ხდება ჯაზში, რომელსაც ახდენენ Charlie Parker, Dizzy Gillespie, Thelonious Monk, და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, Bad Powell და ასე შემდეგ, ესე 40-იანი წლების დასაწყისი, 60-იანი წლების ბოლომდე. როდესაც უკვე ჯაზ ავანგარდი მთლიანად, ასე ვთქვათ, ამოცურავს ჯაზის სათქმელს და იქ უკვე ჯაზს უჩნდება პრობლემა, საით წავიდეს და ამ დროს იწყებს Miles Davis-ის სწორედ თავის ექსპერიმენტს ფიუჟენის, როცა ჯაზის და როკ მუსიკის გაერთიანებას ახდენს ალბომში Bitches Brew, ძუკნას ნახარში, როგორც მე ვთქვენ, 1969 წელს გამოვიდა. აი ამ პერიოდში, ანუ ბიბოპი, ჰარდბოპი და შემდეგ შუაში ამავე დროს ჩდება 50-იან წლებში საოცარი მიმდინარეობა, cool jazz-ი, დამცხრალი jazz-ი, სადაც გასაოცარი მუსიკოსები ჩდებიან. იქნება ეგრეთ წოდებული მესამე მიმდინარეობის jazz-ი, რომელიც ევროპულ მოდერნისტულ მუსიკას და jazz-ს აერთიანებს ერთმანეთში, ბრწყინვალე მუსიკას ქმნიან. ეს იყო ოქროს წლები jazz-ისათვის. არაჩვეულებრივია. კიდევ ერთი სიყვარული თქვენი, თქვენ ხართ ანგლოფილი, ინგლისური ლიტერატურის და კულტურის ძალიან დიდი მოყვარული და მესამე სიყვარულზეც რო ვისაუბროთ ორი სიტყვით. Ну, а ეს ციგნი მაგის დასწრა პირფშოა, ხო, მაგ სიყვარული. კი, ნამდვილად ინგლისურად დაწერილი. ფაქტი არის. ინგლისურად დაწერილი ციგნი. რა არის ამ ციგნის ჟანრი? ეს გარკულწად მელია ტულეფიას თემის გაგრძელებაა, ხო? არა, პირიქით, ეს ციგნი მანამდე დავწერე, ეს ციგნი ეს დაგნი იწერებოდა 2005 წლებში იწერებოდა ინგლისურად და დაგნი ვინ არის? დაგნი იუელ იყო ნორვეგიელი ქალბატონი, ძალიან ლამაზი ქალი, ძალიან ნიჭიერი ქალი, რომელსაც ეთაყვანებოდა მთელი სკანდინავური, ასე ვთქვათ, სახელოვნებო ელიტა. იგი იყო ედვარდ მონკის შტაგონების წყარო, ავგუსტ სტრინდბერგის, ვიგელანდის შტაგონების წყარო, იყო არტისტული ბოჰემის დედოფალი, რომელიც ბერლინში შეიქმნა, სადღაც მე-19 საუკუნის ბოლოს. GDS 1-3 სიუჟეტია გაკეთებული, ამასაც მაგითაც გავიმეორებ. რომელიც თვითონაც წერდა ლიტერატურას, მე ვიტყოდი ეს იყო პირველი მოდერნისტი ქალი. პირველი ქალი, რომელმაც აი ეს გადალახა ეს ვიქტორიანული ბურჟუაზიული რაღაც ფარგლები და შევიდა ახალ ესთეტიკურ, ახალ კულტურულ განზომილებაში, როგორც ქალს გულისხმობა, აი ლიუ სალომე იყო ეგეთი, ნიცშეს და რილკეს. ასე ვთქვათ, ოცნების ქალი მოგიხსენებათ. მისი ქმარიც სტანისლავ შიბიშევსკი ძალიან ცნობილი და უპოპულარულესი იმ დროს პოლონელი ავტორი იყო. თელს რუსეთის იმპერიაში, ესე იგი ზედიზედ გამოდიოდა მისი სრულებები, სრული კრებული და მოხდა ის 1901 წელს ეს ქალი ჩამოვიდა თბილისში. Ну, გარკვეული პრობლემების შემდეგ ჩამოიყვანა პოლონელმა მისმა მეგობარმა და ასევე თაყვანის წემელმა და ну შემდგომში, ვიცი, სამი კვირის თავზე დაახლოებით, ამ პოლონელმა მოკლა იგი და შემდეგ თავი მოიკლა. ეს მოხდა. მე ვკარი თვალი აქვს ვაჟა ფშაველას და
mis nătăr mobs cu elism chamels, englezura s-a dat își ajuns de snakeid. Snakeid, da, snakeid, englezura. Nu am tăiși ubrat Dagnes istoriei zgarda, că idem acolo lilia, schwa ambavi, supro fantasmagoriuli, supro. Meore plania, meore plania, curgievit spigurios, vajer și avulat, ahalgazda Stalini, ahalgazda Camo. Da, ba, domnul Zura, finalis Kenro, Tsavic, iot, da, visa ubrat, tu gaut, rameșe, mă cum și așa romans. Romans, mominda, usnavi tendenția, atunci mominda, ai ormuzdatien slab de focusireba, ai Mizgareșe vera peri gamovido da, da, moheti ale cigne bizet sunt dau tocat hari sa. Meu copii po. Zurab Karumidzes, urmesi madloba, zalen zainteresu saubristvis, ne, mamalebas vemši dobebi, momavalot khshebatamde, gogonebi gaagzelebit.